მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანი და არა ტარო და რა განსხვავება გეტყვით ახლა. ტაროს არ ჭირდება ესე გაშლა მთელ მაგიდაზე და ლენორმანი კი პირიქით ესე ფართოდ იშლება მთელ მაგიდაზე. ვინაიდან ახლა აქ პატარა სივრცე მაქვს, აი მარტო აი ამ კვადრატზე გავშლი რამდენიმე რიგად და რამდენიმე სვეტად ლენორმანის ორაკულს და გესაუბრებით. თქვენს ირგვლივ რა ხდება? რა სიტუაციაში ხართ? რა გელოდებათ? რა უნდა გაითვალისწინოთ? რა ბედნიერების წინაშე გეხართ? ან რა გელოდებათ საერთოდ? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. თუ რა გელოდებათ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრებას, თქვენს მომავალს, თქვენს აწყოს? დავიწყოთ. ქალბატონებისთვის იქნება ეს. შემოვიდა წინადადება მამაკაცისგან, რომ რატომ ჩვენზე არ საუბრობო, რატომ ჩვენ არ გვითმობ დროსო. ბატონებო, როგორ არ გითმობთ დროს, მაგრამ უფრო ქალები რომ არიან დაინტერესებულები, რა გავაკეთო? ქალები, უფრო ქალებს აინტერესებთ. ანალიტიკაში რომ გადავედი და რომ ვნახე, არხის ანალიტიკაში ძალიან ბევრი ქალი იყო შემოსული პროცენტულად და მამაკაცები ძალიან ცოტა. და ამიტომაც ვსაუბრობ ქალბატონებისთვის მეტწილად. ბარემ ამოვატრიალებ ორგანებს. ესე იგი, ვსაუბრობთ თქვენს ეხლანდელ ცხოვრებაზე. რა სიტუაციაში წიმყოფებით? წარსულის მოვლენები, რომელიც გადმოვიდა ეხლა. აი, რო იტყვიან ხოლმე, რაც მოხდება წარსულში და უცრო მოიქნევს ხოლმე რაღაცა ისეთი უიღბლობა, ვნახოთ, აი რაღაცები ჩანს აქ და გეტყვით ამ ყველაფერს. ესე იგი, ქალბატონებისთვის არის ეს სიგნიფიკატორი. ავირჩიოთ ქალბატონი. აი ეს, აი ეს იქნება ქალბატონი. ნახეთ რა ხდება ახლა აქ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, ეხლა ეხლა ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენზე დაბალ დონეზე იმყოფება მენტალურად, თუმცა ძლიერი პიროვნებაა. უყარხართ, თქვენი ინტელექტი უფრო მაღალ დონეზეა, შესახედავთაც თქვენ უფრო ჯობი ხართ, მაგრამ ეს პიროვნება არის შესანიშნავი მეგობარი. ეს პიროვნება თქვენ გაგიმაგრებთ ზურგს, აი შეგიძლიათ ამამად ენდოთ, იცით? თქვენი ინტელექტი და მისი, როგორ გითხრათ, მისი ფინანსური შესაძლებლობები, უნარჩვევები, აი რაღაცნაირად შეავსებთ ერთმანეთს. ოჯახისთვის ასეთი წყვილი არის გადასარევი. ქალი ინტელექტი, მამაკაცი კი შემომდანი. რა ჯობია ამას. ნახეთ, თქვენ შორის არის ესეთი ქორწინების ბეჭედი. თუ ხართ ასეთ ურთიერთობაში, კი ბატონო, ეს არის ეს სურათი, მაგრამ თუ არ ხართ, იქნებით. აი ამ ურთიერთობაში. რა შეეხება ახლა? წარსული, წარსულში. წარსულში ჩანს თქვენი რაღაცა პრობლემები გაქვთ გადატანილი, დიდი ბარიერი გადაგილახავთ, რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები, ეს არის პრობლემური სიტუაცია. არა, რვიანის კვერთხები, ეს არის ერთი მხრივ პერსპექტივა, მეორე მხრივ ლენორმანში ეს არის პრობლემა, დიდი ბარიერი, რომელიც თქვენ გადალახეთ. კი ბატონო, ესეც ძალიან კარგი. შემდეგ გასაღები, რომელსაც იჭერთ ხელში. გასაღები. აი ნახეთ. ეს არის გასაღები, რომელიც მოდის წარსულიდან, კარგი კარგი ამბების მერე. აი გასაღები და გზა. გზაზე ხომ არ აპირებთ წასვლას? ნახეთ. აი ესეთი რაღაცა ამოვიდა.
გასაღები და გზაზე გასვლა. ევროპაში აპირებთ წასვლას. აგრეთვე ჩანს შვიდიანი თასები. თქვენი ოცნებაა, კი, თქვენი ოცნებაა საზღვარგარეთ წასვლა. საინტერესოა. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ამ პიროვნებასთან ერთად წახვალთ. თქვენ ერთად შეთანხმებულები იქნებით, ერთად შეთანხდებით და ერთად წახვალთ საზღვარგარეთ. არ ვიცი სამუშაოდ თუ სამოგზაუროდ, არ ვიცი. თქვენი ერთად ყოფნა მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. აქ გამოვიდა ესეთი არგანია სამყურები. ნახეთ, რამხელა ბედნიერება ჩანს, შეხედეთ, 10-იანის მონეტები. ჯერ დახურულია ეს წიგნი, ჯერ თქვენთვის ცნობილი არ არის ის ბედნიერება, რაც გელოდებათ ორივეს თქვენ. ნახეთ, აი კიდევ ტუზის მონეტები. რაც შეეხება ცუდს და ეს ცუდი წამოვიდა ქალბატონიდან, ქალბატონიდან მოდის. ეს ქალბატონი არ არის ბედნიერი, არ ვიცი ვინ არის. ასაკშია ეს ქალი. ასაკში ქალი, რომელსაც პარტნიორი არ ყავს, შეიძლება ქვრივიც არის. აი ამ პიროვნებიდან მოდის ცოტა ისეთი ენერგეტიკა თქვენთან მიმართებაში. მაგრამ ესეც გადავიდა წარსულში, ეს იყო უკვე. აი წარსულში გადავიდა ეს ამბავი. ესე იგი, ცუდი რაც იყო, აი ეს პრობლემები, ეს ბარიერები, ეს ყველაფერი თქვენ გადალახეთ და გადავიდა წარსულში. მოდით ნახოთ ახლა შემდეგ რა ხდება. რა ხდება, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში? გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. გამაფრთხილებელი არკანი, რომ თქვენ ფრთხილად იყოთ გზასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ერთის მხრივ ყველაფერი კარგად იქნება და ამას ნახეთ, აი ამ გაფრთხილებას და ამ რაღაცა ინფორმაციას თქვენ მიიღებთ კონკრეტული პიროვნებისაგან. კონკრეტული პიროვნება მოგიტანთ იმ მითითებებს, რომ ფრთხილად უნდა იყოთ. აბა ნახოთ, როგორ გადალახავთ თქვენ ამ ბარიერს გზასთან დაკავშირებით. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აჰა, პრობლემები. პრობლემები, რომელიც მოიტოვებთ წარსულში და სტაგნაციური მდგომარეობაც, რომელიც წარსულში გადადის. ესე იგი, პრობლემები, ფინანსური პრობლემები და ყველანაირი პრობლემები გადადის წარსულში. თქვენი ოჯახი ჩანს გენაცვალი, ბედნიერი, კმაყოფილი და უზრუნველი. ნახეთ, ძალიან კარგი ინფორმაცია. სამომავლოდ, ესე იგი, რაც განერვიულებდათ წარსულში, რაც გრგუნავდათ წარსულში, რაც იყო თქვენთვის პრობლემა წარსულში, მომავალში ეს ყველაფერი ნეიტრალდება. Ну, რაღაცა პერიოდი იქნებით აი ასეთ ჰარმონიულ პალასაზე. ეს პიროვნება დგას თქვენს გვერდით. უღალატოთ დგას თქვენს გვერდით. ჩანს ჯვრის წერა, ჩანს ქორწილი, ქორწილი, ну რა, ერთად ყოფნა, ერთ ოჯახად ყოფნა. აგრეთვე სახელმწიფო სტრუქტურასთან საქმიანობის დაჭერა. შეიძლება ეს იყოს ბანკი, შეიძლება იყოს ბანკზე იმედებით ხართ დაყნობილი ბანკზე. ბანკის იმედი გაქვთ, მოკლედ. 6-იანის თასები ამოვიდა. ხო, ესე იგი, ადამიანები, რომ აი ორი ადამიანი ჩანს, არ ვიცი ვინ არიან ესენი, ცოლ-ქმარი თუ ვინ არიან, შეიძლება მეზობლები, ან შეიძლება ძალიან საახლობლოში, რომლებიც აი გათვალას რო იტყვიან, გათვალას აქვს ადგილი აი ამ ორი ადამიანისგან. დაუშვათ, რაღაცას რო დაიწყებთ ხო, რაღაცას საქმეს, აი შეგეშლებათ ხოლმე ხელი, იცით, რაღაცნაირად და საკუთარ თავს ეტყვით ხოლმე, რომ აი მე რა არის ეს, რომ აი მეგონა რომ ასე იქნებოდა და ზუსტად მიწურულში აი გაჩერდა ეს საქმე. აი ამათი ბრალია. თქვენს წამოწყებულ საქმეზე ნუ ილაპარაკებთ ნურავისთან. კარგით? ნურავისთან, სამეგობროში, სანათესაოში, ხო შეიძლება რომ შეიკავოთ თავი? თქვენს წარმატებაზე ნუ ილაპარაკებთ. ამოვიდა 9-იანის მონეტები. აქ ჩანს პრობლემა, მამაკაციდან მოდის პრობლემა. აბა ნახოთ, ეს ცელი საით არის მიმართული. ცელი არის დასრულება. დასრულება რაღაცა სიტუაციის. პრობლემები მთავრდება, პრობლემები. აი, ნახეთ,
პიროვნება, აი ეს ქალბატონი რომ ამოვიდა წეღან, რომლისგანაც მოდის ძალიან ისეთი გესლიანი ინფორმაციები. თავდება ეს ინფორმაციები, თავდება. ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან და რჩებით თქვენ. თქვენ, თქვენი პარტნიორი, ერთ ოჯახად, გზაზე წასვლა, ერთად. Да, нахот аба იქ გზაზე როგორ იქნებით? როგორ იქნებთ თავს თქვენ? აი, ევროპა იქნება თუ არ ვიცი, სად მიდიხართ, მოკლედ დიდი გზა ჩანს, გრძელი გზა. ნახოთ როგორ იქნებით თქვენ იმ დიდ გზას რომ გაივლით. როგორ იქნებით? როიტყვენ ყველანაირი ეს ტვირთი, სიმძიმე და ეს ყველაფერი წარსულში რჩება. თქვენთვის სხვათაშორის ძალიან კარგია საზღვარგარეთ წასვლა. ბიოველი გაგისუფთავდებათ. ძალიან მოგიხდებათ სხვა ქვეყნის აურა. ძალიან. იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ასე იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს გაშლის შემთხვევაში. ისევ ამოვიდა მაცნე, ეს არის მეგობარი, თქვენი ოჯახის მეგობარი, ერთგული, უერთგული ეს მეგობარი, რომელიც აი ასეთნაირად რაღაც ინფორმაციებს გაგდით ხოლმე და ой, აქ მეყურებს კიდევ აი ეს არგანიც, ეს არ შეიძლება რომ არ გითხრათ. უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, სახლთან დაკავშირებით, ვალების გასტუმრებასთან დაკავშირებით ჩანხართ აკაძლიერებული. დააძლევთ ამ პრობლემას, ვალებს გაისტუმრებთ, შეიძლება სახლის ყიდვაც გინდოდეთ, აგარაკის ან დაჩის ან ბინის. ესეც იქნება. თქვენს გვერდით სანდო ადამიანი დგას. მისი დახმარებით, მისი შეწევნით, მისი ცოდნით და მისი გამოცდილებით თქვენ ამ ყველაფერს დააძლევთ და ორივე კარგად იქნებით. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო, თქვენთვის გავშალეთ, თქვენთვის გავშალეთ, გავშალე ლენორმანი. და ესე იგი მოგაწოდეთ ინფორმაცია თუ როგორ იქნებით, თქვენს გვერდით ვინ იქნება, რა გელოდებათ მომავალში და ასე შემდეგ. პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის შეგახსენებთ შენ ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ აი ესეთ ფორმატში. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.